სეზონი და საგამოცდო ციებ-ცხელება საქმიანი მიმართებით მნიშვნელოვანი და საინტერესოა. ყოველთვის მითუმეტეს განათლება ყოველთვის მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული არის. არჩევანის მრავალფეროვნებაც ბიემრისათვის ერთ-ერთი პრიორიტეტულია და ახლა სამაგისტრო პროგრამები დაინტერესებულთათვის გვაქვს ამბები. 80%-იანი დასაქმების მაჩვენებლით. 1400 სტუდენტით და 2074 კურსდამთავრებულით. ეს ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტია რიცხვებში, რომელიც მომავალი მაგისტრანტების მრავალფეროვანი პროგრამებიდან არჩევისათვის სასწავლო პროცესზე უფრო მეტს უკვე საქმიანდელის მაყურებლებს გაუზიარებს. დღეს მასპინძლობთ ნატო ტორონჯაძეს, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის ვიცე-დეკანს და ზაზა რუხაძეს, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის ვიცე-პრეზიდენტს და სამართლის, სოციალურ მეცნიერებათა და დიპლომატიის სკოლის დეკანს. მოგესალმებით, მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Მოდი დავწყოთ ბიზნესის მიმართულებით სამაგისტრო ნაწილზე ვსაუბრობ დღეს, რომელიც განსაკუთრებით საინტერესო არის ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის, იმიტომ რომ აქ არ არის მხოლოდ თქვა ბაკალავრის დამთავრებულები, რომლებიც ეგრევე მიმართავენ სამაგისტროს პირიქით რაღაც მომენტში მნიშვნელოვანია, ხომ თქვა სამუშაო გამოცდილების შემდეგ გადაწყვეტილების მიღება, სად როგორ და რა ფორმით გააგრძელოს სწავლა. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია რა პროგრამა არის, რა მიმართულება არის, რა შეთავაზება არის და როგორი ფორმით არის ეს შეთავაზება. თქვენგან როგორ ხდება ეს ყველაფერი? ესე იგი, მნიშვნელოვანი რაც მინდა რომ გაგიზიაროთ და ის რაც გამოარჩევს ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის სამაგისტრო პროგრამას არის რომ პირველ რიგში უნდა ვთქვა რომ ჩვენი სამაგისტრო პროგრამა არის ამერიკული, კლასიკური ამერიკული ნიმუში არის განათლების, სამაგისტრო განათლების. რაც ნიშნავს რომ ეს არის პრაქტიკ, ცოდნის პრაქტიკაში გამოყენება არის მნიშვნელოვანი ნაწილი, როდესაც მაგისტრი ხდები. და ბიზნეს გარემოში გადაწყვეტილებების მიღება. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ მაგისტრატურის კურსდამთავრებულმა შეძლოს ესეთ გარემოში, რომელიც არის ბიზნესისა ცვალებადი და ვოლატილური, იქ გადაწყვეტილების მიღება და თავისი ცოდნის პრაქტიკაში გამოხატო, ასე ვთქვა, და დანერგო. აი რაც გამოარჩევს ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტს და აი ამ კლასიკურ ამერიკულ ნიმუშზე, რაც დავამატეთ ჩვენ, ეს არის ორი ახალი პრინციპი და ორი ინოვაციური პრინციპი. ეს არის უნიკალურობა და ორივეზე ცალ-ცალკე მოგიყვებით და ცოდნის ტრანსფორმაცია და ახლა გაგიზიარებთ რა არის. ჯერ დავილაპარაკოთ უნიკალურობაზე. უნიკალურობაში ჩვენ გულისხმობთ, რომ არის ისეთი საგნები, მაგალითად, რაც ისწავლება მხოლოდ ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტში. აი მაგალითად, ჩამოვთვლი რეალური ოფციონებით სტრატეგიული ინვესტიციები, ინვესტიციების ფუნდამენტალური ანალიზი, მარკეტინგული ინჟინერია და ანალიტიკა. სახელებს მიღმა ხა შინაარსი, ნატო არის ეს ნიშნულოვანი. შეიძლება ის უნდა ფას წარმოქმნა და მოდელი რება, ხო? ფინანსური მოდელირება. ესეთი ტიპის სათაურები შეიძლება სხვაგანაც ჩაგვთვათ, მაგრამ მნიშვნელოვანი არის მეთოდი და ის პრინციპი, რითიც ჩვენ ვასწავლით. ზუსტად ეს არის უნიკალურობა. ანუ ჩვენთვის ამოსავალი წერტილია ყველა ამ საგანში, ეს იქნება მენეჯერული, მარკეტინგული და ფინანსური მიმართულებები, იმიტომ რომ ეს ყველა მიმართულება არსებობს მაგისტრატურაში, რომ ჩვენ მაგისტრანტს შეეძლოს რიცხვითი შედეგის მიღება, ანუ რიცხობრივი შედეგის მიღება კომპიუტერული მოდელების დახმარებით. ანუ და ეს ქმნის ზუსტად ბენეფიტებს და სარგებელს დამსაქმებლისთვის და თუნდაც საკუთარი კომპანიისთვის, იმიტომ რომ მაგისტრანტს და თვითონ პროფესიონალს ბიზნესში უნდა შეეძლოს, რომ გადაწყვეტილების მიღებისთვის ქონდეს კონკრეტული მონაცემები და რიცხობრივი შედეგები. და ამ რიცხობრივი შედეგების მიღება, ესეც მნიშვნელოვანი არ ხდება მხოლოდ ვთქვათ ქაღალდით და კალმით, ხო? ყველაფერი ეს არის კომპიუტერული მოდელების დახმარებით. და ეს კომპიუტერული მოდელები, ანუ ყველაფერი თითქმის ეს საგნები ისწავლება კომპიუტერული ტექნოლოგიების დახმარებით და კომპიუტერული მოდელების საშუალებით. ეს სიზუსტეს, დროის დაზოგვას და რესურსის დაზოგვასაც. და რა თქმა უნდა, სიზუსტეა მნიშვნელოვანი. მეორე რაც მასშტაბსაც უფრო მეტს უნდა და ეს არის უკვე ინფორმირებული გადაწყვეტილება და ეს არის უბრალოდ ინფორმაცია. ანუ ინფორმაციასა და შემდეგ რიცხობრივ შედეგს შორის ძალიან დიდი განსხვავება. ერთია რომ წარმოადგენია უბრალოდ ინფორმაცია, მეორეა რომ შენ შეგეძლოს ინფორმაციის ანალიზი და დასკვნის გაკეთება. მეორე რაზეც ვისაუბრე, ეს არის უკვე ცოდნის ტრანსფორმაცია. ეს არის ძალიან საინტერესო პრინციპი და დასავლეთში არის ძირითადად, ამერიკაში არ არის ძალიან ბევრი უნივერსიტეტი, ჰარვარდი იყენებს ამ მიდგომას და ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ინტეგრირებული მიდგომები და ცოდნის სისტემების, აი ცოდნის სისტემების გაერთიანება და მორგება კონკრეტულ ამოცანებს. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ რაღაც შეიძლება, ანუ ბიზნესი როგორია თავისივე არსში, ეს არის ცვალებადი გარემო. იქ არის სხვადასხვა ამოცანები, სხვადასხვა გამოწვევები.
ჩვენს მაგისტრანტს შეუძლია და უნდა შეეძლოს, რომ რაც ისწავლა, აი ეს ინტეგრირებული მიდგომები და რაღაც ცოდნის სისტემები რაც მიიღო, ეს ყველაფერი ამოცანას მოარგოს. შენ ვერ ისწავლი ყველა кейს, მაგალითად ვერ გაარჩევ უნივერსიტეტში. ახალი кейსი, ახალი შემთხვევა, ხო? მნიშვნელოვანია, რომ შენ ისეთი უნარები მიიღო უნივერსიტეტში, რომ აი ეს რაც ჩაგიჯდა, ეს ცოდნის სისტემები რაც გაქვს, ინტეგრირებული მიდგომები რაც მიიღე, მოარგო კონკრეტულ ამოცანებს. ან მაგალითისთვის რო თქვა, აი იგივე თქვა სტრატეგიული კომპანიის სტრატეგიული გეგმის დასახვა, ხო? იქ მთელი თანმიმდევრობა არის, ყველაფერს არ მოყვება, მაგრამ თქვა ბაზრის კვლევა გჭირდება. ბაზრის კვლევა რო გჭირდება, ამისთვის რა საგნებს იყენებ? ეს არის სტატისტიკა, კვლევის მეთოდები გჭირდება, ტრანსფორმაციები, მენეჯმენტი ხალხის, ხო? ამ მენეჯმენტ ამ მისი რა ფორმირებები, თქვა დაჯგუფებების, რომელიც უფრო ეფექტურად გააკეთებს კონკრეტულ სამუშაოს. ამისთვის იყენებ HR მენეჯმენტს, ხო? აი ქართულ რეალობაში როცა ვამბობთ, რომ გადმოტანილი არის ამერიკული მოდელი, რომელსაც დაემატა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, კიდევ სხვა რამდენიმე თქვა საგანი იქნება თუ მიმართულება. ქართულ რეალობაში როგორ ადაპტირდა ეს ყველაფერი? ეს არ არის პირველი წელი, როდესაც თქვენ ამ მიმართულებით და ამ მოდელით ასწავლით სტუდენტებს, ხო, და როგორი არის საქმე და ლექტორები, რომლებიც თქვენ შემთხვევაში არიან პრაქტიკოსი, ბიზნესის წარმომადგენლები იქნებიან თუ თქვა მენეჯერები და ასე შემდეგ. ძალიან სწორი კითხვაა, მადლობა. ანუ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ 15 წელია ამ მეთოდს ვიყენებთ, აი კვანტების პროგრამა ხშირად გაგვიჟღერებია. ესეც მაგისტრატურა. სამშობლოს ეძახები. ხო, ანუ მაგისტრატურაშიც ყველა მიმართულებით ეს მიდგომა არის, რომ ეს უნდა იყოს ეს კონტური მარკეტინგი, მენეჯმენტიც, ფინანსებიც, ხო? აი ამას უზრუნველყოფს ზუსტად ეს ქართული მეცნიერები, ანუ ეს ამის საფუძველს ეს არ დგას მხოლოდ რაღაც, ანუ ეს უბრალოდ სწავლა ადვილი ამისი არ არის. ის რესურსი, რაც აქ შეიქმნა მეცნიერების სპეციალისტების და ზუსტად პრაქტიკოსების, ესენი არიან, აი, როდესაც ესეთ რამეს ასწავლი, არც მხოლოდ პრაქტიკოსი ლექტორი არის კარგი, იმიტომ რომ იმას ის ფუნდამენტალური შეიძლება ცოდნა არ აქვს. არც მხოლოდ მეცნიერებაში ვინც არის ის, აი, ჩვენ რაც შევძელით ამ წლების განმავლობაში, რომ ეს ხალხი მოაგროვეთ, რომელსაც არ ფუნდამენტური ცოდნა აქვს ამ საკითხებში და რესურსები და მეცნიერული, ასე ვთქვათ, ბექგრაუნდი უმაგრებს მას ზურგს და ასევე აქვს პრაქტიკული გამოცდილება და ზუსტად აი ეს რესურსები ქმნის ამის სწავლების და გადაცემის საშუალებას. ამიტომ ქართულ სივრცეში ესეც ადაპტირებადი არის. ანუ თავიდან მაგალითად 10 წლის წინ მე რო სწავლობდი ოფციონებს, ანუ არავინ არიცოდა და რა ოფციონი, რა დერივატივი, რომელი ხარ, ესეთი იყო. დღეს უკვე ამაზე ლაპარაკობენ და ის აპენსიო ფონდია, ის არის, ეს არის და დასაქმებლისთვისაც მნიშვნელოვანი ხდება უკვე ამ კრიტერიუმებით დასაქმებულის შერჩევა. ხო, ზუსტად ეს მომენტია, რომ დასაქმებლისთვის გაუს სტუდენტი, როგორც ბაკალავრიატზე, ისე მაგისტრატურაზე ხდება შეუცვლელი ზუსტად აი ამ უნარების გამო, რომ იმდენად დიდი ტრენაჟი აქვს და ცოდნა აქვს, რომ ამის ტრანსფორმაციას რადგან ახდენს კონკრეტულ ამოცანებზე, უკვე მისთვის აღარ არის მნიშვნელოვანი რომელ სფეროში წავა, ან რომელ ბიზნეს გააკეთებს თვითონ. იმდენად შეუძლია, რომ საკუთარი ცოდნა და საკუთარი ეს რაც მიიღო ეს გამოცდილება მოარგოს ამ სისტემები, რომლებიც კონკრეტულ საქმეს კი ბატონო. ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრებთ ამ ტექნიკური მიმართულებით, მაგრამ ეს მოდელი არ მოქმედებს მხოლოდ ერთ ფაკულტეტზე, მხოლოდ ერთი საგნისთვის. ბატონო, თქვენთან მინდა გავაგრძელო საუბარი, რა მიმართულებებზე არის სამაგისტრო პროგრამები, რა არის მათი განსაკუთრებული მახასიათებელი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი იგივე სამართლის მიმართულებით, სოციალური მიმართულებით ისევ ამერიკული მოდელი ერგება თქვენს უნივერსიტეტს? დიახ, მოგახსენებთ. პირველი და მნიშვნელოვანი ალბათ არის, როცა ვლაპარაკობთ ამერიკულ მოდელზე, მნიშვნელოვანი არის ის, რითი დაიწყო მაშინ ეს ყველაფერი, როდესაც ეს ბიზნესი დაიწყო და ყველგან აი უზომოდ ბევრი დიდი რაოდენობა იყო უნივერსიტეტების, მაშინ ეს უნივერსიტეტი დაიწყო ერთი ფილოსოფიით და პრინციპით: პატიოსანი, ლეგალური ამერიკული ფულით და შესაბამისად ადეკვატური მიდგომით განათლების მიმართ. და ამას ეს პრაქტიკა მას დაადასტურა, თუ იყო სადღაც არ ვიცი 400-მდე უნივერსიტეტი, ეხლა ეს რიცხვი ძალიან შემცირებულია. ძალიან შემცირებულია და ქართული უნივერსიტეტი დარჩა, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტი დარჩა იქ, სადაც იყო. ბიზნესის თვალსაზრისით, ოღონდ ბევრად წელი წასული დარჩა ნიშნავს იმას, რომ განვითარდა და
პრაქტიკაში გადმოიტანა ის, რაც თქვენ სწორი, აბსოლუტურად სწორი კითხვა დასვით, რაც საზოგადოებას ალბათ პირველ რიგში უჩნდება, როგორ ადაპტირებას ახდენდა ეს მიდგომები, ნატო მახსენა და აღარ ჩავკონკრეტები. ჩვენთან რეალურად ბიზნესიც ფლად ისეთი არ არის, როგორც ამერიკის ბევრი რაღაც განსხვავდება. აბსოლუტურად, ვერც იქნება რასაკვირველია. მთავარი არის მეთოდოლოგიური მიდგომა, რომელმაც უნდა განიცადოს ადაპტაცია და ეს მიდგომა უნდა იყოს არა კოპირებაზე და არც არის კოპირებაზე ორიენტირებული. ეს არის შედეგთან გასვლისთვის მეთოდი, რომელიც ჩვენს პირობებში გვაძლევს შესაძლებლობას გამჭრიტოთ როგორ მივიდეთ შედეგთან. ეს არის მთავარი ფილოსოფია. და მე მაშინ მოკლედ გეტყვით, რაც ნატომ კონკრეტული მიმართულებები კარგად, აქცენტები კარგად გააკეთა, მე უფრო ზოგადად დავიწყოთ, მაშინ შევარჯამებ, ასე ვთქვათ, თქვენის კითხვიდან. ალბათ მთავარი არ არის საკმარისი ის, რომ ჩვენ კონკრეტულად უთხრათ რა არის. ალბათ ფილოსოფია არის მთავარი იმისთვის, რომ მან შეძლოს კარგად ორიენტირება და თქვას, რომ აი ამ კონკრეტიკას მე მივიღებ, თუ არის ეს ფილოსოფია. ეს ფილოსოფია ძალიან პრაქტიკული, არაფერის სასწავლე ამ ფილოსოფიაში არ არის. მთავარი მიდგომა და ჩვენი ფიქრი მიმართულია იქეთკენ, რომ დღეს განათლებაში, უმაღლესი განათლების ხარისხის განვითარებაში სამაგისტრო განათლება გახდა უმნიშვნელოვანესი და პრიორიტეტული, როგორც დროში, ისე შინარსობრივი თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს არის ძალა და მასა, რომელმაც კრიტიკული ამოცანები უნდა გადაწყვიტონ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ეს არის ჩვენი ფილოსოფია, ამას ვეყნობით და აქედან გამომდინარე აი ეს დეტალები, რომლებზეც ნატომ კარგად ისაუბრა, სამ ძირითად სიბრტყეზე დგას. ეს არის სწავლა, ანუ ინფორმაციის მიღება, ეს არის კვლევა და ეს არის ინტერნაციონალიზაცია. აი ამ სამ ძირითად ბაზაზე დგას ყველა პროგრამა, როგორც ბიზნესის, ასევე სამართლის, სოციალური მეცნიერებების სამაგისტრო პროგრამები და თავისთავად ხადია, ეს ნიშნავს იმას, რომ ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის შემოსული სტუდენტი იღებს რას? იღებს ძალიან მნიშვნელოვან რამეს, ერთ ინფორმაციას, და ეს ინფორმაცია აუცილებლად არის კომპარატივისტიკაზე დაფუძნებული, ანუ შედარებით, იმიტომ რომ ნებისმიერი მოვლენა, რომელიც დღეს ხდება, განათლება ვამბობთ, არის საზღვრების გარეშე. განათლება საზღვრების გარეშე ნიშნავს იმას, უნდა იყოს, დიახ, მაგრამ ჩვენ უნდა გავარღვიოთ. ეს არის რა გვინდა ამერიკაში და ეს მეთოდები რა თქვია? დიახ, უნდა გავარღვიოთ. არ უნდა დარჩეს ფორმალურად, თქვათ, ის ბოლინის პროცესის მონაწილე ქვეყანა ვართ, ხო? ჩვენი აქცენტი კიდევ ერთი არის, ამერიკული და ევროპული, ბოლინის პროცესის მონაწილე ქვეყანა, და ამ დროს ამერიკული აქცენტები, იმიტომ რომ ევროპული ქვეყნები სწორედ კლასიკური განათლებასთან ერთად ძალიან ბევრ ამეს იღებენ ამერიკულიდან პრაქტიკულობის თვალსაზრისით. შესაბამისად, ამ პროგრამაში სტუდენტი რომ მოდის, რას უნდა ელოდებოდეს ის? ვინ იქნება, რა შეძლებს? ეს არის მთავარი ფილოსოფია. მოდი თქვენს პროგრამაზე მითხრათ, თუმცა თქვენს ხელმძღვანელობთ, გაუს შემთხვევაში აი ამ კონკრეტულ მიმართულებას რა გამოარჩევს და რა არის მისი მთავარი მახასიათებელი? დიახ, პროგრამის შინაარსი და დიზაინი აგებულია ისე, რომ სტუდენტი არ რჩება, ანუ არ უნდა დარჩეს, არ დარჩება მხოლოდ, არა მხოლოდ საბაზისო ცოდნის ამარა, არა, მისი არჩეული დარგის, ან სამართლის, ან სოციალური მეცნიერებების სპეციფიკური ცოდნის ამარა. არც ერთ შემთხვევაში აქ იგულისხმება ის, რომ ნებისმიერი ინფორმაცია, რომელსაც ის მიიღებს უნივერსიტეტში და რომელიც არის რეალურ ცხოვრებაში, სწრაფად ძველდება. ამიტომ ის იღებს უმნიშვნელოვანეს რამეს, კრიტიკულ აზროვნებას ინფორმაციასთან ერთად, კვლევის უნარებს, იმიტომ რომ მან უნდა გააგრძელოს. ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის ამ პროგრამებიდან, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, გასული სტუდენტი აქვს იარაღი, რომ მას შეუძლია კვლევა, შეუძლია თავისი თავის განვითარება და შეუძლია გადაწყვიტოს კონკრეტული ცხოვრებისეული ამოცანა. და ამ შემთხვევაში პროგრამის შინაარსი და დიზაინი იმისთვის, რომ ეს შესულდეს და არ დარჩეს მხოლოდ მოცარიელი, ალბათ მაყურებელი ისმენს და ისმენს, რითი შევძლობ? შევძლებთ იმით, რომ მას აქვს კვლევითი უნარები და ორი ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ეს ყველაფერი, რომ მას უნდა შეძლოს, მას უნდა კონდეს პროფესიული გამბედაობა. მან უნდა
შეხედოს, რთულია, ამოცანა და დღევანდელ დინამიურ ცხოვრებაში ბევრი და უმეტესი ამოცანა რთულია, მას უნდა ქონდეს პროფესიული გამბედაობა, ამოცანა უნდა გადაწყვიტოს და მეორეს მხრივ ეს გახლავთ პასუხისმგებლობა, რომელიც თავსებადია კერძოსა და ზოგადასთან ორივე. საზოგადოებრი და პირადი პასუხისმგებლობა ეს მიაქვს, თუ ეს არ მიაქვს მაგის, ის ვერ არის მოქალაქე, ის ვერ იქნება გადაწყვეტილების მიმღები, პასუხისმგებლიანი გადაწყვეტილების მიმღები, რომელსაც შარტს აქვს უნარი, რომ განჭრიტოს შედეგები თავისი გადაწყვეტილების. ამით ყველაფერს ასაკეთებს საკუთარ კეთილდღეობას, ქმნის საკუთარ კეთილდღეობას და ამ საკუთარი კეთილდღეობით ამ კეთილდღეობის დაცვის მექანიზმს ამაგრებს, საზოგადოებრივ სიკეთეს. Მე იმედი მაქვს, რომ წარმატებული იქნება მაგისტრანტების გამოცდები, რომლებიც დაიწყება სულ რამდენიმე დღეში, ჯერ ბაკალავრიატისათვის ემზადებიან სტუდენტები, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ მაგისტრატურაზე როცა აბარებს ადამიანი, უკვე შედარებით ზრდასრული, ასე ვთქვით, და ეს არ არის მაინც სასკოლო პერიოდში მიღებული გადაწყვეტილება, უკვირდება ყველა ფერს და ყველა დეტალს. ეს იქნება მათ შორის სალექციო კურსი, თქვა, დროის განსაზღვრა, დაფინანსების სქემები, ლექტორები, აი ყველაფერი არის განსაზღვრა თვალისწინებელი, როდესაც მაგისტრატურაზე აბარებს ადამიანი და თქვენ შემთხვევაში რა სისტემა მოქმედებს? უბრალოდ ეს გადაწყვეტილება ადამიანებს, რომლებიც ახლა საგამოცდოდ ემზადებიან, მისაღები ექნებათ და ყველა ეს ინფორმაცია მათთვის იქნება მნიშვნელოვანი. კი, რა თქმა უნდა. იმას ვიტყოდი, რომ ჩვენ ბაკალავრიატის დონეზეც კი მესამე მეოთხე კურსზე უკვე ისე გვაქვს მოწყობილი დროც რო ვთქვათ, რომ სამუშაოში ხელი არ შეეშალოს სტუდენტს. მაგისტრატურის შემთხვევაში რა თქმა უნდა ესე არის, საღამოს არის ლექციები და ასე შეუძლია თვითონ ასე ვთქვათ დიზაინი გაუკეთოს საკუთარ კურს, რამდენი საშუალება აქვს რო აიღოს, რომ თვითონაც სამსახურთან მიმართებაში არ იყოს ძალიან გადატვირთული, თვითონ შეუძლია ეს აირჩიოს და ასე ვთქვათ გააკეთოს თავისი კურსის დიზაინი. რა ნაყოფიერი იყოს ის საკურსი. რა თქმა უნდა, და შეიძლება ისეთი საგნები აირჩიოს იმ მომენტში, რაც ახლა გამოწვევები აქვს სამსახურში ან თავის ბიზნესში და ზუსტად ეს დაეხმარება იმაში, რომ რაღაც წარმატებას მიაღწიოს, ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მოქნილობა არის ჩვენ კურსებში. მეორე საკითხი ახება დაფინანსებას, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე კიდევ უფრო მეტად გახდა, რომ განათლება ხელმისაწვდომი იყოს ადამიანებისთვის, ვისაც განათლება უნდათ. ბაკალავრიატის დონეზე დავამატეთ, გარდა იმისა, რომ შიდა გრანტები გვაქვს გაუსი, რომელიც კვლავ მოქმედებს, დავამატეთ ტოპ გრანტი, რომელიც არის აბიტურიენტებისთვის და ტოპ 1000 აბიტურიენტს ფარავს, რომლისთვისაც სწავლა სრულად დაფინანსება, და მაგისტრატურის შემთხვევაში ტოპ 300 მაგისტრს ფარავს და მათი ესე იგი საფასური იქნება სრულად ნული თუ ის ტოპ 300-ში მოხვდებიან. ეს საერთო რეიტინგში, რომელიც საერთენერული გამოსახვით. კი, და ჩვენთან რა თქმა უნდა მოხვდებიან და ჩააბარებენ და გასაუბრების დონეს გაივლიან. ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უფრო მეტად ასე ვთქვათ, გავავრცელოთ ეს ჩვენი მეთოდოლოგია, რომელიც გქონია, რომ კარგია და შედეგების მომტანი და შესაბამისად გაითვალისწინებია, გაითვალისწინებენ ჩვენი მაგისტრები და წარმატებებს უსურვებთ თქვენი ეთერით. თავარემ 300-ში მოხვდნენ და მე არჩევანი გააკეთონ გაუსასარგებლოს. ვარაზე ისე ბევრი სხვა მიზეზი და გრანტებიც მოიპოვა. ბევრი სხვა მიზეზი და შეიძლება ეს წარმატებას გისურვებ თქვენ და ყველა აბიტურიენტს არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება სამაგისტრო თუ საბაკალავრო პროგრამებზე მოხვედრისათვის გამოცდებზე დღეს სამზადისში მყოფი ახალგაზრდებისათვის და არ მხოლოდ ახალგაზრდებისათვის სხვათა შორის მადლობა სტუმრობისათვის კიდევ ერთხელ ნატო ტორონჯაძეს ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის ვიცე-დეკანს და ზაზა რუხაძეს ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის ვიცე-პრეზიდენტს და სამართლის სოციალურ მეცნიერებათა დიპლომატიის სკოლის დეკანს მასპინძლობდით საქმიან დილას ეთერში